ლატენტური და გაფანტული ვარიკოცელე შეუფასებელი პათოლოგიური რგოლი არის კლინიკურ პრაქტიკაში და სულ უფრო ხშირად იკვეთება შემთხვევები, როცა ულტრასონოგრაფიული კვლევა ვერ ავლენს კლასიკურ ვარიკოცელეს. თუმცა სპერმის მიკროსკოპული სურათი ხშირად მიუთითებს ქრონიკულ დაზიანებაზე. ასეთ შემთხვევაში საუბარია ლატენტურ, გაფანტულ ან ფუნქციურად მიძინებულ ვარიკოცელეზე. ასე ამბობენ მთლემარე ვენები, რომელიც არ იწვევს მკვეთრ ანატომიურ ცვლილებებს, მაგრამ განაპირობებს ქრონიკულ ვენურ სტაზს, ჰიპოქსიას და ლოკალურ გიპერთერმიას. ანუ ეს რას ნიშნავს? რო არის დატვირთული ლოკალური გიპერთერმია, ეს არის მაჩვენებელი იმისა, რომ არის მოჭარბებული ტემპერატურა. ამ გადასახედიდან შეიძლება კიდევ თქვათ ის, რომ ფლებოგრაფიული კვლევები და არა მხოლოდ ფლებოგრაფიული, მაგნიტურ რეზონანსული კვლევები ხშირად ადასტურებს ამ ფარული ვენური პათოლოგიის არსებობას, რაც ესოდენ მნიშვნელოვანია კლინიცისტისათვის და ძალიან ბევრ მიმართულებაზე შეიძლება რომ აუხილოს თვალები თუ რა მიმართულებით უნდა წავიდეს როგორც ექიმი, ისე ამ პაციენტის მკურნალობა. ფლებოგრაფიული და მაგნიტურ რეზონანსული კვლევები კი ხშირად ადასტურებს ამ ფარული ვენური პათოლოგიის არსებობას, რაც ესოდენ მტკივნეული არის თითოეული ოჯახისათვის, რადგან ყოველი ამას ჩვენ მივყვევართ უკვე მამაკაცის უშვილობამდე.